მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო. მოგესალმებით აი ამ ძალიან ლამაზი სტუდიიდან, რომელიც ჭეშმარიტად ქართული მწამსის, ქართული ტელევიზიის საკუთრება გახლავთ. განსაკუთრებით მინდა მოვიკითხო ის პატივცემული ადამიანები, განსაკუთრებული ადამიანები, რომლებიც ჩემს საავტორო გადაცემას წლების მანძილზე სიყვარულით და რუდუნებით ელოდნენ. მე მინდა აუცილებლად მოვიკითხო ასევე სათნოების სახლებში მცხოვრები მოხუცი ქალბატონები და ბატონები დიდი სიყვარულით და პატივისცემით. მინდა მოვიკითხო ასევე დიდი სიყვარულით და პატივისცემით საზღვარგარეთ ამა თუ იმ მიზეზის გამო გაფანტული ჩვენი ქართველი ემიგრანტი ადამიანები. დღეს გრეგორიანული კალენდრის მიხედვით გახლავთ 281 დღე, 8 ოქტომბერი, პარასკევი დღე გახლავთ და ყოველ პარასკევ დღეს აუცილებლად ეთერში გავა ჩემი ციცი გურიელის საავტორო გადაცემა სათნოების საათი. მოგახსენებათ, რომ თვითონ თემა ისეთი დიაპაზონის გახლავთ, რომ აუცილებლად მოწვეული სტუმრები ისაუბრებენ ძალიან მნიშვნელოვან და საჭირო როტო საკითხებზე. აქვე მინდა მე უღრმესი მადლობა გადაუხადო ტელევიზიის მესვეურებს, რომ მომიწვიეს ამ ფრიად მნიშვნელოვანი თემით. ზოგადად კარგია შვიდ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც ბედნიერი ადამიანები დადიან, მაგრამ სამწუხაროდ უსაშუალო ეკონომიკური და სოციალური კრიზისია ქვეყანაში და ადამიანთა ზნეობრივი სულიერი და სოციალური კრიზისი გრძელდება წლების განმავლობაში და აუცილებელია, რომ საზოგადოებაში მოხდეს ღირებულებების და ფასეულობების იმ კრიტერიუმებით გადაფასება, როგორიცაა ზნეობა, სინდისი, სამართლიანობა და ქრისტიანული შეგნება. ჩვენი საქართველოს პატრიარქი, ჩვენი უტკბილესი და უნეტარესი პატრიარქი ილია მეორე ხშირად თავის ქადაგებებში შეგვახსენებს, რომ აუცილებელია ქვეყანა ცხოვრობდეს სათნოებით, რომელიც მოიაზრებს სიყვარულს, სასოებას, რწმენას. ჩემი საავტორო გადაცემა იქნება ის გადაცემა, საიდანაც ისაუბრებენ ადამიანები იმაზე, რომ სიცოცხლე სხვა არაფერია, თუ არა სიკეთითა და სიყვარულით ნაკეთები საქმეები. ადამიანური ვალის მოხდა უფლისა და ქვეყნის წინაშე. იმ ქვეყნის წინაშე, რომელიც ერთ დროს გახლდათ თლიანი, ლამაზი, ღონიერი, შეკრული ქვეყანა, დღეს კი დათითოკაცებული, დაცოტავებული ხალხი საზღვარგარეთ გაქცეული ემიგრაციაში და მიღებული გვაქვს ის შედეგად, რომ დაცლილია სოფლები და ძალიან ცუდი გენოფონდია სახეზე. დიახ, გადაცემა შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც თავისი შემოქმედებით, მამულიშვილური მრწამსით, გულანთებულები საკუთარი საქციელით ისაუბრებენ სათნოებაზე, ვინაიდან სათნოება ეს არის ზნეობრივად კეთილ საქმეთა ნაყოფი. სათნოების ჩადენით ადამიანი საკუთარ პიროვნულ თვისებებს აჩენს. ამიტომ ბედნიერებაა, როდესაც საზოგადოებაში მოიაზრებიან ბევრი სიკეთის მქნელი ადამიანები. რა არის სათნოება? სათნოება გახლავთ ძალიან ესეთი მრავალწახნაგოვანი თემა. აი, ძველი ფილოსოფოსებიდან ფილოსოფოს სოკრატეს მიიჩნევდნენ პირველ ფილოსოფოსად, რომელიც უმთავრეს ყურადღებას აქცევდა ზნეობას. ამბობდა, რომ მხოლოდ კეთილშობილება, ანუ სათნოება, არის ბედნიერების მომნიჭებელი. არისტოტელეს თქმით, ის ვინ სათნოებას ფლობს, სწორად წარმართავსო საკუთარ ცხოვრებას. წმინდა გრიგოლ ნოსელის თქმით, სათნოება ნება ყოფლობითიაო. სათნოება აბსტრაქტული მცნებაა. რამდენი ადამიანიცა, იმდენაირად მოიაზრება ეს უმნიშვნელოვანესი სულის თვისება. ეს გახლავთ ღრმა და მრავალწახნაგა მცნება, რომელსაც ის პრინციპები განსაზღვრავენ, რომელსაც თავად ადამიანები უწესებენ საკუთარ თავს.
საქმეობა გახლავთ ღვთის მცნება საღვთო სიკეთე მას სხეულით სხეულის სრულყოფილებასაც უწოდებენ და მხოლოდ საქმეობით მოიპოვება სულიერი ცხონება საქმეობა კეთილზნეობრივი ზნეობრივი სიფაქიზის ქრისტიანული მორალია რომელშიც მოიაზრება თავდაბლობა კაცთმოყვარეობა, გულწრფელობა, სიყვარული ყოლასადმი, სულის სიმშვიდე, სულგრძელობა, ღირსება, სიკეთე, მობიერება, ეს სათნოებები სულის კუთვნილებაა. სული კი მოგეხსენებათ, სხეულის გარეშე არ არსებობს. სათნოებების დასაბამი და მიზეზი კი მოგეხსენებათ, ქრისტიან ადამიანში ის ღმერთია, რომლისგანაც იმიტომ გვებოძა სიცოცხლე, რომ სიკეთისთვის, ქველმოქმედებისთვის დავხარჯოთ. ამას კი ვერ ვიზამთ, თუ ჩვენში სიყვარული არ არსებობს. სიყვარული კი შემდგომ სიკეთეებს შობს თავისთავად. სათნოება სიკეთის კეთებისთვის მზადყოფნაა, რომელსაც ოჯახებში უნდა ასწავლიდნენ ბავშვებს პატარაობიდან, რომ შემდგომში ისინი წარმოჩინდნენ ქვეყნის ღირსეულ მოქალაქეებად, სათნო ადამიანებად. როგორი ადამიანებიც ჭირდება ახლა განსაკუთრებით საზოგადოებას და ქვეყანას. ადამიანებს გვაქვს უფლებები, მოვალეობები. ყველაზე მნიშვნელოვანია სიცოცხლის უფლება, რომლითაც შემდგომ არსებულ დანარჩენ უფლებებსაც აქვთ აზრი. ყველაზე დიდი ღირებულება თავისუფლებაც კი სიცოცხლის უფლებაზე დგას. დაე კონდეს ისეთი სიცოცხლეები, რომ სიყვარული, თანადგომა, სათნოებები შეგვაძლებინოს ღირსეულად ტარება ღვთით ბოძებული სიცოცხლის, ერთმანეთის გატანის, თავგანწირვის, ღვაწლის, რომელიც იქნება ბედნიერი მომავლის საწინდარი. და ბედნიერებს და ღვაწლმოსილებს გვეთქვას ისე, როგორც ფსალმუნებშია: დიდება მაღალსა შინა ღმერთსა, მშვიდობა ქვეყანასა ზედა, კაცთა და კაცთა შორის სათნოება. პატივცემულო ტელემაყურებლებო, მე მინდა, რომ ჩემი გადაცემა, დღეს პირველი გადაცემა იყო ეს გაცნობითი ხასიათის, ამიტომ არ მახლავს თან სტუმარი და მინდა წაგიკითხოთ ჩემი წიგნიდან მწარე თაფლი პატარა მოთხრობა. შემოდგომა: ქუჩებში ნეკერჩხლის ფოთლებზე დაწერილი სურვილები ყრია. უხდება ქვეყანას შემოდგომის ნარინჯისფერი ღიმილ სითბოთი აფაკლული ლოყები. გული მიმიწევს დიდი ხნის უნახავი სოფლისკენ. რთველია და არის ერთი ამბავი. ერთი სული მაქვს: გათენდეს და გავიდე ავტოსადგურში. სძინავს ქალაქს. ფიქრებთან ერთად მარადიულობის ტერციებს შორის ღამე შავი ქარიზმით მიკითხავს ამბებს ცნობიერებაზე. სადღაც ზევით პლანეტები კოსმიური გამებით ცახცახებენ ასტროლოგიურ ინტერვალებში. რა ტკბილია ცხოვრება, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი დარდისგან სისხლი გიშრება ძარღვებში. ნეტავ იმ დროს, როცა დიუმა წერდა: ქართველებს საქართველოს გარდა ვერსად ვერ შეხვდებითო. ახლა მანახა დედამიწაზე ერთი ადგილი მაინც, სადაც ქართველები არ არიან. სევდა დამიდის სულში, მომბეზრდა კიდეც ქალაქის ბოჰემურ თავშესაფრებად ქცეულ კაფეებში ამოწრუპული სითხეებით თრობა. სივრცე და სილაღე მომენატრა, თეთრი ვარდების თოვასავით სუფთა და სადა. ღამია, ზეცაში აკრული მზერა და უსიყვარულობით დაღლილი თვალები წყემსავენ ფიქრებს. თენდება და მივდივარ. შემოდგომური ფორიახით დამხვდა კახეთი, ეშურებიან ჭირნახულის დაბინავებას. მიხარია, რომ ახმაურებულან მარტოობით გადაყრუებული სახლები, ზოგი ჭირი მარგებელიაო და კორონას გამოქცეული ხალხი დაბრუნებია სოფელს. აქ ერთი გოგო მიყვარდა, მასაც ვუყვარდი, ერთმანეთისთვის არ გვითქვამს, ისე ვიცოდით ორივე მეს ამბავი. ნეტავ თუ ვიცნობ, ან თვითონ თუ მიცნობს, აი ჩემი პაპისეული ძველი სახლიც. ბაღებ ანჯამებ და ჟანგულ ჭრიალა კარებს და თავისუფლების კივილი მესმის შიგნიდან. რა უსინდისო ვარ, სირცხვილით თვალებში ვეღარ ვუყურებ სახლს, რომელსაც უხარია პლიტერო მავხსენი. აქ ბედნიერებაა, სულის ტერფიდან მოწვეთავს ქალაქური დოგმებით მობეზრებული მონობა. სადგურზე ერთმა ბოშამხელის გულზე დამხედა და მითხრა: ბედის ხაზები აქ ხლართვია, ლაბირინთში ხარ, დაიკარგები.
ახლაც მახსოვს, რა გულიანად გადავიხარხარე, ისე კი მართლა მოხდა რაღაც რაღაცეები. მარტო ბულბულებთან რომანტიკული საუბრები ვერ უშველიდა საქმეს. ვერც ცისკრის ვარსკვლავებთან ოცნებიანი პაემნები. კაცი ვიყავი უფლისგან გაჩენილი და დრო იყო კაცურად დამეწყო ცხოვრება. ეზოში სანთლები ვითანთია, ყვითლად მობრიალე ხეები. ყურებით ვერ ვწყები, ისე ლამაზი და მშობლიურია ყველაფერი. უბედნიერესი ვარ იმ განცდით, რომ ჩემია აქაურობა. სახლმა კარგად მიმიღო. მივგავ მოვგავე, სათონეში ვინ იცის როდინდელი ფიჩხი მოვიძიე და ბუხარი ავაგუზგუზე. კარზე კაკუნია. გულში რაღაცნაირი სითბო ჩამეღვარა. ბუხრიდან ამოსული ბოლი დაინახეს და მომაკითხეს. გავუღიმე გულში ჩაღრილ სითბოს და პატარა ბიჭივით მივფრინდი კართან. შვილო ლევან, როგორ დაკაცებულ ხარ, გენაცვალე, როგორ გაგვახარე ჩამოსვლით. გულში ჩაკლოს მლოცავდა მეზობელი და ცხონებული ბებოს მეგობარი ანო ბებო. ანოსაც ბებიას სუნი უდიოდა, ქინძის, ნივრის, სანელებლების და რაღაც ისეთის ძალიან საყვარელს და ძვირფას, შენიან ადამიანებს რომ უდით. მერე მტაცა ხელი და გადამიყვანა თავისთან. ჩამოსლოდა იმასაც შვილ რძალ შვილიშვილი სართულოდ და მის ბედნიერებას საზღვარი არ ჰქონდა. გაშლილ სუფრაზე თაფლის სანთელი დაანთო ანო. ჯვარი გადასახა სუფრას და ხელადით ძველი ღვინო შემოდგა. სიყვარულით დანაკრებული გამოვედი იქიდან. კომოდის უჯრაში ბებიასეული საავთვალე ავგაროზი მოვძებნე. გულში ჩავიხუტე. ვინით კი არა ბედნიერები შეჟუნებული შევწექი ლოგინში. თან დედას დროინდელი წიგნების თაროდან რაღაცას მოვკიდე ხელი და წავიყოლიე. გამეცინა. ეს რაღაც აღმოჩნდა გერმანიის უძველესი ისტორიისა და წინაპართა მემკვიდრეობის შემსწავლელი გერმანული საზოგადოება ანანერბეს კვლევები. ისინი თურმე წმინდა გრაალს ეძებდნენ კავკასიის მთებში. მენიშნა და გამეღიმა. ჩემი ღიმილიანი ნაფიქრის დასტურად თითქოს კაკუნის მაგვარი გავიგე კარზე. ძილღვიძილს ვერ გავართვი თავი. წამებში ჩაძინებული მარადმწვანე ველური ციტრუსის ტრიფოლიატის ქელკედლება ეკლიან ლაბირინთში მივდიოდი. გამოსასვლელს ვეძებდი და მკაწრავდნენ თეთრად მოყავილე ეკლები. ნაკაწრიდან სისხლი მდიოდა და მიწაზე წვეთებით კვალს ვტოვებდი. თავისუფლების წადილი ადამიანის სამშვინველის ცნობიერი კოსმიური წრე მკარნახობდა გასასვლელისკენ გზას. ველური ფორთოხლის ეკლები ფეხის გულებში მესობოდნენ და გულის წასვლამდე მტკიოდა სიზმარი. როგორც იქნა გათენება მიხსნა ამ ტანჯვისგან, კართან წერილი დამხვდა. ფურცელზე ვიღაცას ქვა დაედო. ავიღე და ვკითხულობ. ლევან, მოვედი, გავიგე და მოვედი. ალბათ გეძინა. მენატრები, ასე მგონია ბავშობა დაბრუნდა. შენი თუთია. ჩემი თუთია, გავენთე ჭიშკრიდან და ჯერ ისევ მძინარე სოფელს სასოწარკვეთილი ლამანჩერის მზერით მინდოდა ჩემი დულსინია მომეძებნა. ბედნიერების განაცეტებული აზრები მიხტოდნენ თავში და რატომღაც ძალიან მინდოდა 13 კაციანი ცისფერ ყანწელების მე-14 წევრი ვყოფილიყავი. რომ მეც მიმეწვნა თუთიასთვის, დამეწერა რაღაც ძალიან ამაღლებული და ლამაზი. უფალო გმადლობ. ჩემი წილი მფარველი ანგელოზებით რომ მომიყვანე სულის ულამაზეს სანაპიროსთან. გულზე ვეფერები საავთვალე ავგაროს და თან უფალს ვესაუბრები. რთულია შენთან ახლოს ყოფნის სურვილი, შენ მასწავლე შენდობა და სიყვარული. შენი და მოყვასი სიყვარული უფალო. მახრჩობდა მწარეთ ჩასაყლაპი, გაუსადგლისი უსიყვარულობის გემო. ახლა ცასა და დედამიწას ერთად ჩავეხუტო მინდა. სიყვარული ცეცხლწაკიდებულ ღამეებს მთვარის უნაზესი ტერციები გაანაზებენ. ოცნება კრთება სულში მონატრებად. მეშინია ღვინით გალეშილობის შლეგმა სურვილმა არ მომინადიროს. ვენახში ჯერ დასაკრეფია ქაწითელი, დასაწურ დასამაჭრებელ დასაღვინებელია ის მადლიანი სითხე, შენი სადიდებელი რომ უნდა შევსვათ უფალო. რა მდიდარი ყოფილვარ და სად დავხო ხიალობდი. რა მსუბუქი ყოფილხარ ბედნიერება. კართან მოფრენილა ანგელოზი, სულ მეშინოდა უმისამართო მისამართების. გავყურებ ჰორიზონტს. ხილვა მაქვს, მუხლმოკანკალე ჩემი სიბერე ჩამომჯდარა, სულის გალავანთან, შვილ მონაგრებით ვარ ავსილი. თუთი. მე ვიქნები შენი ციხესიმაგრე და დასაყრდენი.
ჯავაჰირს პეკალ ქვამ ნათობებად მოგაწვდი ძვირფასი ქვების თვალების ციალს. შენს ფეხრთით იბრწყინებენ ქვათაშთა მომავლები. ბედნიერი ვარ. გავყურებ უადამიანო რიჟაჟით ამოვსებულ სივრცეს. ხელს ვუქნევდა ვუღიმი. როგორ გამახარებდა ადამიანებს რომ დავენახე ასე გულბედნიერი. მოღრუბლული ციდან წვიმის წვეთი დამეცა. საავთვალე ავგაროზი მეფერება გულზე. წვეთს ფერი აქვს ცრემლის, გულის ტკივილის, სევდის და ფიქრის. წაღმა უკუღმა ვიკითხები აქედან იქით, იქიდან აქეთ და ორივეგან ხედავ სიყვარულით ცეცხლწაკიდებულ ღამეებს, როგორ გაანაზებენ თვარის უნაზესი ტერციები. გმადლობ ბებიასეულო საავთვალე ავგაროზო. სხვენიდან ჩემეული აკვანიც უნდა ჩამოვიღო. მე ხომ ქორწილი მექნება მალე. აი სულ ეს იყო რაც მინდოდა დღეს თქვენთვის მეთქვა, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. ძალიან მინდა რომ მყავდეს ერთგული მაყურებელი. მე გპირდებით რომ აი ამ ჭეშმარიტად ქართული ტელევიზიიდან მექნება ისეთი გადაცემები, რომლებიც მოემსახურებიან ამ საუცხო თემას, მნიშვნელოვანს, როგორც საერო, ისე სასულიერო მნიშვნელობით. ეს არის სათნოება. მე არ მინდა სიკეთე მიტოვებული აზროვნება, უფერული დედამიწა, ჩამქრალი მზე, უფრთო ანგელოზები, ძალაგამქრალი ლოცვა, უმადლო სანთელი, ჩამოქცეული გუმბათები, უმრევლო ტაძრები. არ მინდა წმენაშერყეული ქართველები, ფუძემორღვეული ოჯახები, დაცლილი სოფლები, გასხვისებული მიწაწყალი, ემიგრაციაში ამომრჩვალი ჯიში, უსიყვარულოდ გამქრალგაციებული ცხოვრება, ფულზე გაცვლილი სული, დამშეული თვალები და სიღარიბის კულპში კისერ გაყრილი სიცოცხლეები. ტრიალებს სამყარო, ი ადამიანე ადამიანო, მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, ჩემი ბედის წერა ჩემი საქართველოა, ჩვენი ბედის წერა ჩვენი საქართველოა. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.